ზოგადად ისიცი წითელი ხოც თავისი პლუსები აქვს თუნდაც დეპრესიის საწინააღმდეგო. საერთაშორისო სიტყვა მოიტანა და მე ალბათ მომხდა შოკოლადის დიდი გამოყენებისა. შოკოლადი ძირითადად ალპინისტებმა უნდა გამოიყენონ, რომ აღლა ადიან კალორიაში ჭირდებათ და წონა არ უნდა იყოს, მაგრამ ცნობილი არის, რომ აი შავი შოკოლადი მცირე დოზით ეს პატარა ანტიდეპრესანტის როლსაც ასრულებს. ნუ სამწლამდე არა ცხადია. ანუ ნუ ცხადია. ეხლა რა შეხება, ხოც და იმასე პატარა წავეხუმრებ. აი ბიჭი მოყავთ ხოლმე, ბიჭონა და დიეტას ვეკითხები რა შამს მე საერთოდ მიყვას საყოველთაო სული გამოკვლევა და ესა და თუ საჭმელს ზოგიერთი შოკოლადი უყვასო და კანფეტი უყვასო და ვიცინი როგორ დაიბადა თუ არა შოკოლადი მინდა თქვენ შეაჩვიეთ მეთქი და ეს ესეთ მეტია მაგრამ და ვამბობ ხოლმე ბიჭმა უნდა ჭამოს კაცის საჭმელი მეთქი და აუდას ხოცი ვაშლი და ხაჭაპური გესმით ნუ ხაჭაპური თავისთავად ვაშლი ეს ხილი ბოსნეული და ხოცი ახლა როგორ გითხრათ ისე ვიმეორებ რომ პრინციპში შეიძლება უხოცოთ აი ზაფხულში მაგალითად ხოცის ისეთი დიდი საოცრებლობა არ არის მაგრამ მაინც ასრულია ხოცი მიიღოს თანდათანობით თანდათანობით ძალიან მნიშვნელოვანია მამის როლი იცით აი მამასთან ერთად თუცა ჭამს დღეში ერთხელაც რომ ჭამს აი მამა რომ მიითმევს ესეც და განსაკუთრებით ვაჟებს პატარა ბიჭებს რომ დედა გაუშვის აი ჩემი კაცები ახლა შეჭამენ და ტრაგედია არ არის მაგრამ სასურველია რომ ზომიერად მაინც ხოცი მიიღოს